ერთ კვირაში -5 კილოგრამი. გინდა გქონდეს ასეთი შედეგი, მაშინ რაციონიდან ამოიღე ეს პროდუქტები. ყველას სურს მსგავსი ინფორმაციის მოსმენა, მაგრამ იმედები უნდა გაგიცრუოთ. სწრაფი კლება ვერ დაგეხმარებათ თავი დააღწიოთ სამუდამოდ ჭარბ წონას. ვერც ცალკეული პროდუქტების რაციონში დამატებით ან ამოღებით შეძლებთ ამ პრობლემის მოგვარებას. წონის დაკლებას ცხიმის წვის ხარჯზე ჭირდება პირველ რიგში დაბალანსებული კვება. კვება უნდა იყოს მორგებული თქვენი ცხოვრების რეჟიმზე, გემოვნებაზე, ჯანმრთელობაზე, წონაზე. რაციონი უნდა მოიცავდეს მრავალფეროვან კვებას, ცილების, ცხიმების და ნახშირწყლების საჭირო რაოდენობით. ასე თქვენ შეძლებთ ცხიმის მოშორებას და 80-20-ზე პრინციპის გათვალისწინებით სამუდამოდ ჭარბი წონის დამარცხებას. თუ მეთანხმები ამ ინფორმაციის სისწორეში, მაშინ ჩემი პროგრამები შენთვის არის. მომწერე რამდენი კილოგრამის დაკლება გსურს და ჩაიწერე პირველად უფასო კონსულტაციაზე.